ანუ რაღაც აი ისტერია არის, აი რაღაც აი ორი დღე რო გარეთ გამოვიდა და ფორმულაში დაიწყო მუშაობა და რაღაცნაირი ტიპები რო არის, ხო იცი, აი ფეხბურთიც რო არ უთამაშია არასდროს ეზოში და ანუ არა აი არაფერი რო არ იციან. რო არ იციან. არა, ვაფშე არაფერი არ იციან ტიპებმა და მაგრა უკვირთ რაღაცეები და აი ესეთ ნიუსით მინდა გავხსნა გადაცემა, რომ აგერ ვიღაცა, რა ქვია, რაღაცნაირი ჟურნალისტი, TV პირველის დაკავებული ჟურნალისტი იზოლატორში გააშიშვლეს და ბუქნები აკეთებინეს და და ეს საწყალი როგორ დაუჩაგრიეთ. ანუ ვაიმე რა უქნიათ უბრალოდ თქვენთვის. აი ეს არის სტანდარტი ზოგადად რა, რომ გაშიშვლება არის იმის მე მანიშნებელი, რომ რამე ხო არ შეგაგდა, რამე რო არ შეიტანო შიგნით და ბოლომდე დაგათვალიანო და ანუ შეგამოთმო. ელემენტარულად თავი არ მოიკლა მაგალითად და რამე აქეთ ანუ ესეთი ხო. გინდა არ მოკლა ვინმე. და ანუ ეს ბუქნებიც, რავი, თქვენთვის უცნობილი არ არის ზოგადად არსებობს რაღაცა ადგილები, ორგანოები, ჩვენ ესე ჩვენ ტანზე რაღაცა მაგისთვის ცნობილი იქნება ეგ ორგანო. რა იცის არაფერი ამან ეხა ეგ რო გაიგოს შეიძლება ეგ ორგანო იცის ხო, ეგ ხო რა და არსებობს რაღაცები, ეს ბუქნები მაგისთვის არის მამეთ საჭირო, რომ რამით არ შეიტანო შიგნით რა. ამას სტანდარტულად თითქმის ყველას უკეთებენ და აკეთებინებენ, რომ გაზღვეული იყვნენ ტორპედო ქვია მაგას. ხო, შეტორპედო შენ.